ევროპარლამენტის სოციალ-დემოკრატიული პარტიის დელეგაცია საქართველოში 9 და 10 ოქტომბერს სამუშაო შეხვედრებს მართავდა. ევროპარლამენტარები კეტლინ ვან ბრემტი, ნაჩო სანჩეს ამორი და ტობიას კრემერი სამოქალაქო სექტორისა და ოპოზიციური პარტიების ლიდერებს ხვდებოდნენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების განცხადებით, მათ დეტალურად მიაწოდეს ინფორმაცია საქართველოში განვითარებული პროცესების შესახებ. მათივე ცნობით ისაუბრეს სასანქციო ზომებზეც, რომელიც არა ქართველ ხალხს, არამედ პოლიტიკოსებისვე განცხადებით, ქართული ოცნების ავტოკრატიული რეჟიმის ლიდერებს უნდა შეეხოთ. ვისაუბრეთ მომავალზე და რომ პარტიების აკრძალვა ესკალაციის ახალი ფაზა იქნება ბუნებრივია და ასევე სანქციების აუცილებლობაზე, რაზეც მე პირადად და ჩვენი გუნდი ძალიან ბევრს მუშაობს, რომ საქართველოს მოქალაქეები არ დაისაჯონ ივანიშვილის ავტოკრატიული ნაბიჯების გამო და ნაცვლად ამისა ტარგეტირებულად, ანუ მიზნობრივ ჯგუფებზე მოხდეს უვიზო მიმოსვლის შეჩერება, იმიტომ რომ უდიდესი ცინიზმია, როდესაც კალაძე და სხვები ევროკავშირს დღედაღამ ლანძღავენ და ჩვენს ქვეყანას და მოქალაქეებს ევროპულ მომავალს ართმევენ და მოქალაქეებს უვიზო მიმოსვლის დაკარგვის საფრთხის წინაშე აყენებენ და ამ დროს თვითონ სარგებლობენ ამ ძალიან მნიშვნელოვანი სიკეთით. ჩვენ ვესაუბრეთ იმ კონტექსტზე, რა კონტექსტშიც დღეს ვიმყოფებით, როდესაც რუსული სპეცოპერაცია, რომელიც ქართულმა ოცნებამ ჩაატარა ეგრეთ წოდებული არჩევნების სახით, ასევე ის პროვოკაცია, რომელიც მოაწყო ასევე ქართულმა ოცნებამ, შეფასდეს და მიეცეს მას შესაბამისი შეფასება. ეს ერთი, მეორე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის სანქციები და ჩვენ უთხარით, რომ საქართველოს არ იმსახურებს იზოლაციას იმსახურებს ბიძინა ივანიშვილის კრიმინალური რეჟიმი და მისი წარმომადგენლები. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენი პოზიცია, არგუმენტები არის მიწოდებული. ევროპარლამენტი რჩება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის მტკიცე მხარდამჭერად. განვიხილეთ შექმნილ ვითარება, ძალიან განიცდიან ამ მძიმე მდგომარეობას. ცხადია, რომ ქართული ოცნების ესეთი ავტოკრატიული მმართველობის პირობებში რაიმე პროგრესზე საუბარიც კი ზედმეტია პირიქით. ეხლა მთელი მცდელობა არის იმაზე, რომ გადარჩეს საქართველოს ევროპული მომავალი და რა თქმა უნდა, რაც შეეხება სანქციებს, სანქციები უნდა ეხებოდეს ყველა იმ პირს, რომელიც დამნაშავეა ამ ავტოკრატიულ რეჟიმის დამყარებაში, დამნაშავეა უდანაშაულო ადამიანების დევნაში და სანქციები არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეეხოს ჩვენ ხალხს და ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს არის ევროპარლამენტის ამ დელეგაციის მკაფიო აზრი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერს თავი სახელი დაერქვას. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა ციცოდნენ სრული სიმართლე, თუ რატომ მოხდა, როგორ მოხდა, სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევთ, თუ არა სპეცოპერაციას, რაც მოხდა 4 ოქტომბერს. აი ამ სპეცოპერაციაში მონაწილე პოლიტიკოსების პასუხისმგებლობა. და რა თქმა უნდა, ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ ოცნების პასუხისმგებლობას. სამწუხაროდ ოცნება ამ სპეცოპერაციას პოლიტიკოსების გარეშე ვერ ჩაატარებდა. ამიტომ უნდა გამოიკვეთოს რეალურად, ვინ იყვნენ ის პოლიტიკოსები, რომლებიც საკუთარი მოქმედებით ან მათ შორის უმოქმედობით ხელს უწყობდნენ იმას, რომ დღეს საქართველოს ყოლოდა ახალი პატიმრები. ევროპარლამენტარების ვიზიტს ეხმაურებიან მმართველ პარტიაში. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ ევროპარლამენტი საქართველოს სამიმართებაში მორალურად არასწორ მხარეს დგას. ამ ვიზიტსაც ამ კურსის გაგრძელებად თვლის. ეს არის ორი მორალური ღერძი, რომელზეც დგას დღეს ევროპარლამენტი. მიხეილ სააკაშვილის დემოკრატად გამოცხადება და ქართველი ხალხის არარაობად გამოცხადება, რომელმაც აირჩია საკუთარი ხელისუფლება. ქართველი ხალხი გამოაცხადეს არარაობად და მათი ნება, რომელიც გაცხადდა 2024 წელს და სხვათა შორის გამეორდა ეხლა იგივე რაოდენობა ხმა მიიღო ქართულ ოცნებმა, გამოაცხადეს თქვენს რომ არ ითვლება მათი ნება. ვკითხოთ, ამიტომ თუ გექნება შეხება ამ დეპუტატებთან, ვკითხეთ და თუ კი ამ ადამიანებმა თქვენს რომ კი მხარი დაუჭერეთ, რა თქმა უნდა ესენი არიან ანტიდემოკრატები და ქართველი ხალხის და ჩვენი სახელმწიფოსთვის ძირის გამომთხრელი ადამიანები. ევროპარლამენტის სოციალ-დემოკრატიული პარტიის დელეგაციის წევრები 9 ოქტომბერს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. ვიზიტის დასასრულს კი ბოლო შეხვედრა საქართველოს მეხუთე პრეზიდენტთან, სალომე ზურაბიშვილთან გამართეს. მედიისთვის ყველა შეხვედრა დახურული იყო. ევროდეპუტატებს არც რაიმე განცხადება გაუცელებიათ ვიზიტთან დაკავშირებით. შესაძლოა მათი ერთობლივი შეფასება მოგვიანებით გახდეს ცნობილი. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს, ჯორჯია.